კრისტალბეთ ეროვნული ლიგის გათამაშების 26-ე ტურს ქუთაისის რამაზ შენგელიას სახელობის ცენტრალურმა სტადიონმა უმასპინძლა, სადაც ადგილობრივმა ტორპედომ თბილისის ლოკომოტივი მიიღო. შეხვედრა საინტერესო და დაძაბული გამოდგა. პირველი ტაიმის მიწრულს სტუმართა იშვიათი შეტევა ტორპედოელთა კარში გოლით დასრულდა. ბურთი ირაკლის სიხარულიძემ გაიტანა. მეორე ტაიმში მიუხედავად ტორპედოელთა სათამაშო და ტერიტორიული უპირატესობისა, მათ გოლის გატანა ვერ შეძლეს და შესაბამისად შეხვედრა სტუმართა გამარჯვებით 1-0 დასრულდა. გათამაშების ცხრილში ტორპედო კვლავ მეშვიდე პოზიციას იკავებს. მომდევნო შეხვედრას ქუთაისის გუნდის სტუმრად წყალტუბოში 29 სექტემბერს გამართავს, სადაც ადგილობრივ სამგურელს დაუპირისპირდა. ლოკომოტივი ყველამ ვიცით, ეხლა ძალიან კარგი გუნდია, ძალიან კარგ ფეხბურთს თამაშობს და ფიქრობ მომენტებში ჩვენს უპირატესობა ჰქონდა, მომენტებში რა თქმა უპირატესობა. ერთადერთი რაც გვაკლია, ეს არის რომ დავმარცხდეთ რა და ფიქრობ, რა ვიცი, შეიძლება მარც არ ვიმსახურებდით, მაგრამ ვინც იგებს, ის იმსახურებს ყოველთვის რა და მე ულოცავ მათ, ულოცავ ბიაჯი აბრეშვილს ამ გამარჯვებას და წარმატებას ვუსურვებ მათ. ჩვენ ბიჭებს კი მადლობას უხდი თამაშისათვის. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ახლა ცხრილიდან გამომდინარე ესეთ პოზიციაზე რო ვართ, თორე ცოტა ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშაც არიან ახლა ბიჭები და ამიტომ ჯერა მათი როგორც ოსტატობის, ასევე მათი იმკიცე ხასიათის, რომელსაც მომდევნო თამაშებში ამოვავლენ. თვითონ ეს ყველაზე მთავარი იყო სამეკულის აღება. ეხლა ქუთაისში ტორპედოსთან თამაში თან მით უმეტეს, ოდესაც ჩხეტიანია თავკაცი ამ გუნდის, ძალიან რთული არის ამ გუნდის ძლევა. მე მიხარია, რომ გავიმარჯვეს. ეხლა უკვე ხარისხს იმდენად დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს, ბოლოსკენ მივდივართ ჩემპიონატის და აუცილებელია ეს ქულები დავაგროვოთ. და მე მიხარია, რომ წინა ტურის კაცნაკურებმა და გაჭირვებით, მაგრამ ქულა ავიღეთ და აქაც ახლა ვერ ვიტყვი, რომ იდეალური თამაში იყო, მაგრამ სამი ქულა ავიღეთ, ასე ვარ.